Data. თავარი მაინც ის არის, რომ აქ ყველა ადამიანის აზრი მნიშვნელოვანია და ყველა ვცდილობ, რომ ერთმანეთის აზრი გავითვალისწინოთ. გარემოა, სადაც შემიძლია ჩემი თავი გამომავლინო და ვაკეთო ყველაზე საყვარელი საქმე. The difference from my previous work is that this one, for lack of better words, is more meaningful. My previous work, I just created websites and it's stuff that anybody can do. But here we create websites, we create stories, but it actually ideally is making an impact. It's influencing people. Yar vitsi samsakhuri ra aris, imitom rom me mushaob ojakhshi da vtkhli rom soret eg aris jumpstart-is khibli rom es marto me ar var es enteli jumpstart-is gundi absolutely identurat udgeba am sakitkhs absolutely qolas ძალიან გვაწუხებს და ძალიან გვაინტერესებს ის საქმე რასაც ვაკეთებთ. Jumpstart-ში მუშაობა რო დავიწყე, ანუ ეს რაღაც განსაკუთრებული რაღაც რაც ვიგრძენი და რაც მომეწონა, წინა სამსახურებთან შედარებით იყო ის, რომ ისეთ შეგრძნება მქონდა, რომ რაღაც საკუთარ საქმეს ვაკეთებდი და სამსახურში მოვდიოდი, რაღაც ისეთზე ვმუშაობდი, რომელიც მე მიხარდა და რა უბრალოდ ვიღაცის დავალებულ საქმეს ვაკეთებდი. Jumpstart was a sort of place where I and my colleagues could bring any type of experience to bear on solving problems. არის ადგილი, სადაც მუშაობ ადამიანებთან ერთად, რომლებიც ზუსტად ისევე არიან გულანთებულები იმ საქმეთასაც ვაკეთებთ, როგორც მე. ძალიან თავისუფალი გარემოა. შეგვიძლია სამზარეულში შევიდეთ და საჭმელი გავაკეთოთ სამსახურშიც. ისეთი ორგანიზაცია, რომელიც იმ დროისთვისაც რაღაც ახალს შესთავაზებს ხალხს. წარმოვიდგენი აღზევებული. უფრო გაზრდილი, თუმცა იმედი მაქვს ეს იდეა და განწყობა და ეს მხიარულება არ იქნება შეცვლილი. უფრო საინტერესო აქტივობებით და მინდა რომ ეხლა რაც პრობლემები არის ის მომავალში აღარ იყოს. მე ვისურვებდი რომ ჯამსტარტი იყოს როგორც დღეს ასევე ერთ-ერთი საუკეთესო მრავალ მსგავს ორგანიზაციათა შორის. ყველაფერი კარგი ასოცირდება ტოტოროს. ანუ ესე ჯამსტარტის ტოტოროსავით წარმოვიდგენია რომ არის ესეთი დიდი საყვარელი კეთილი და ფუფულა. Jumpstart is Octocat. Octocat is animal with a head of a cat and the body of octopus. ყველაზე მეგობრული და ყველაზე ესეთი რაც ტბილი რაღაცა. ფისა. სუნდახტი საკეთი კეთარია, მხიარულია, ენერგიულია და ციყვია რა. Even if through our experimentation we fail, that's not a bad thing. You know, we learn from it and so the wisdom, the owl, that kind of for me represents a little bit of Jumpstart. დავდივარ ოფისში ხომ და ყველას ვეუბნები რომ გავგიჟდი, მეთქი გავგიჟდი. ხო, გავგიჟდი, კი. მასლა გავგიჟდი. რამდენჯერმე?